არანაგვის გენოციდს, სუფთა ჰაერი ფასდაუდებელია. Ამ ლოზუნგებით მოსკოვის ოლქის ქალაქ ვოლოკოლამსკში საპროტესტო აქცია გაიმართა, რომლის მონაწილეებიც ადგილობრივი ნაგავსაყრელის დახურვას ითხოვენ. სხვადასხვა მონაცემებით აქციაში მონაწილეობა 3-დან 6000-მდე ადამიანმა მიიღო. Problemები მას მერე დაიწყო, რაც მარტის ბოლოს საყოფაცხოვრებო ნარჩენების პოლიგონზე გოგირდოვანი გაზების წარმოქმნის გამო რამდენიმე ათეული ბავშვი მოიწამლა. Ბევრ ადამიანს ღებინება დაეწყო, ზოგ სხვირიდან სისხლით წამოვიდა, ზოგმა სახლში მკურნალობა ამჯობინა და გამოსაკლებად არ მივიდა. ამგვარი რეალობის მიუხედავად ადგილობრივი ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ჯანმრთელობისთვის საშიში არაფერი ხდება და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საჭიროება არ არის, თუმცა მოსახლეობა ამ პოზიციას არ იზიარებს. ჩვენთან ქალაქში 4 ლაბორატორია გახსნეს. ისინი მუდმივად ამტკიცებენ, რომ ყველაფერი შესანიშნავადაა და რომ არაფერი ხდება. ამ დროს კი ჩვენ ვიხრჩობით. მოსკოვის ოლქის გუბერნატორმა რაიონში ვითარება პირად კონტროლზე აიყვანა და ნაგავსაყრელზე დეზინფექციის ჩატარების განკარგულება გასცა.